როგორც ვუყურებ ჩვენს დღევანდელ მდგომარეობას, დიდი დარაფერი არ შეცვლილა და დიდი იმედი მაქვს, რომ ოდესღაც მივახწევთ იმას, რომ შეიძლება ყველაფერი და უკეთესობისკენ წავალთ. როგორც მუშაობა ეხლა, მე ჩახედული არა ვარ საქმეში, მაგრამ რაც ქალაქში კეთდება და უყურებთ, მუშაობა კარგად მიდის. Ну, გადანაწილება ხდება. Ქალაქში მეტი ნაწილი კეთდება, სოფლებში პატარ-პატარა რაღაცები კი. Ჩვენთან მაგალითად მინაძეში გაკეთდა, ხიდი გააკეთეს. Ну, ასფალტი, ბეტონები დაიგო, ბევრი რამე გაკეთდა. Ბევრი რამე ხიდი აგერ ახალი გავკეთეს. მთებში გზები გავკეთეს. ამათი მუშაობა მე არავისი არ მჯერა, გენაცვალი. არავისი არ მჯერა, არც ზემიდან, არც ქვემოდან. ესენი არიან სულ ხალხის ტყავსამ. სულ ყველაფერს აკეთებენ, დასაც პოჭდებიან. აკეთებენ. ეს ისის განმავლობაში, რო ვთქვათ, რომ ბევრი რაღაცა არ გაკეთებულა, რაც სოფლის მოსახლეობა მოითხოვა. მოითხოვეთ გზა, გაზი. ეს უნდა დანიშნულიყო, რა ქვია, ტრანსპორტი ბავშვებისთვის, რომ სასკოლო თან აქედან ვეცის მიდის, რომ ან სასწავლოთ მივიდეს რაღაცა, ან საცეკვაოთ, ან სპორტზე მივიდეს. ცოტა გვიჭის, თუ მანქანა არ გავიდა ქალაქისკენ, ვერავის ვერ გააყოლებ. მშვენდება, კეთდება, რაღაც ილამაზე იქმნება. ყურადღებაც ცუდი არ არის. წარმატებები მერიას. ჯერ არ მოსვრა ჩვენ სოფელში. არ მინახივართ ვინ არის მერი. როგორ თქვათ, აი, რომ ადამიანი არ გამოჩნდა. მოვიდეს ერთი ნახოს, ვის რა უჭირს. ვინ თუმეთეს ეს ზამთარი. ველანი კაი ბიჭები არიან, რომ მოვიდა კაი ბიჭი ჩანს. მამამისიც კაი კაცი იყო, მუშაობს კაცი, მერა ვიცი. მადლობელი ვართ, რომ შუდობა არის, ყველაფერი ის არის. ქალაქი კარგად აკეთებენ. ეგ არის თუ სამუშაო კაცის. მაგის მეტი რა. აი ცოტა რაღაცა იხედება ახლა. რატომ აი ის აგვიშენეს მოსაცდელი. იქით რაღაცა აკიდებ და კიდე მე შემოსასწრებში მოსაცდელი შენდება. Ну, კარგია ეს ყველაფერი. მედას დამჭირებია, ესა გვეცი მიდგას და ისეს რა გითხრათ. მომეტესობა აქაური კაცია მაგი და ვაფასეთ, მაგრამ უფრო ხალხთან კონტაქტი ქონდეს, რაღაც უფრო უკეთეს იქნება. თქვენთვისაც, ჩვენთვისაც. კარგად, ძალიან კარგად. ყველაფერი აკეთებს ქალაქში, ყველაფერი. მე მინდა რომ ირაკლი იყოს, ლაზარეშვილი არ არის, არა, არა, ვიცი, ნახდი, ჩვენთან უბანში მოვიდა უთო. ჩელავეკ слова, короче. აი ყველაფერში მოწესს და ქალაქშიનોც. ქალაქს ძეგ. ხიდი იყო დანგრეული, რაც შეგვიდა გააკეთა. არავინ უჩივის მე მგონი ჯერჯერობით და რახან არ უჩივიან, ესე იგი კარგად მუშაობს. ქალაქს ეტყობა, რომ კარგად მუშაობს, რომ ეტყობა ქალაქს, რა ვიცი. ეგ ახლა ბახში გევიარე და კაფელები გიაიქა ტალახში ვებეფლობოდით ხოლმე. ქვეით კიდე მილიციის წინ კიდე შვენი რათ არის გაკეთებული. ჯერჯერობით მე კვა ყოფილი ვარ.